მოგესალმებით. Ამ ვიდეოში განვიხილავთ მეექვსე ფანჯარაში განთავსებულ ინსტრუმენტებს. Პირველი ინსტრუმენტი ეს არის წრეწირი ცენტრით. Ავირჩიოთ ეს ინსტრუმენტი. Წრეწირის ასაგებად საჭიროა ავირჩიოთ წრეწირის ცენტრი და წრეწირის ნებისმიერი წერტილი. Ჩვენ შეგვიძლია წრეწირის გადაადგილება. Მოცემული წრეწირები არიან კონცენტრული წრეწირები, ამიტომ ერთი წრეწირის გადაადგილება გამოიწვევს მეორე წრეწირის ცვლილებას. Ალგებრულ ველში თქვენ ხედავთ წრეწირების განტოლებებს. Შემდეგი ინსტრუმენტი არის წრეწირი ცენტრით და რადიუსით. Ამ ინსტრუმენტის გამოყენებით წრეწირის ასაგებად საჭიროა მოვნიშნოთ წრეწირის ცენტრი და მივუთითოთ რადიუსი. Ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ცენტრის ცვლილება, ასევე შეგვიძლია წრეწირის გადაადგილება, მაგრამ წრეწირის ზომებს ვერ შევცვლით, რადგან რადიუსი წინასწარ დაფიქსირებულია. Შემდეგი ინსტრუმენტია ფარგალი. Ამ ინსტრუმენტის გამოსაყენებლად საჭიროა მოვნიშნოთ ორი წერტილი ან მონაკვეთი, რომელიც იქნება მოცემული წრეწირის რადიუსი და შემდეგ დავაფიქსიროთ ცენტრი. Ავირჩიოთ ინსტრუმენტი, ერთი და მეორე წერტილი, უკვე წრეწირი გვაქვს და უნდა დავაფიქსიროთ მისი ცენტრი საჭირო ადგილას. Თუ ავირჩევთ მონაკვეთს, როგორც ხედავთ გვაქვს წრეწირი, რომლის რადიუსია AB მონაკვეთი და შეგვიძლია ეს წრეწირი გადავაადგილოთ და შევარჩიოთ მისი ცენტრი. Ალგებრულ ფანჯარაში თქვენ ხედავთ მოცემული წრეწირების განტოლებებს. Ჩვენ შეგვიძლია წრეწირის მონიშნა და მისი ფერის ცვლილება. Შემდეგი ინსტრუმენტია წრეწირი მოცემულ სამ წერტილზე. Ავიღოთ სამი ნებისმიერი წერტილი და აიგო წრეწირი მასზე. Წრეწირის გადაადგილება შეგვიძლია. Ასევე შეგვიძლია თავად წერტილების გადაადგილება. Შემდეგი ინსტრუმენტია ნახევარწრეწირი ორ წერტილზე. Საჭირო ავირჩიოთ ინსტრუმენტი და მოვნიშნოთ ორი წერტილი. Ალგებრის ფანჯარაში თქვენ ხედავთ წერტილების კოორდინატებს და ასევე რკალის სიგრძეს. Შეგვიძლია წერტილების გადაადგილება და ასევე შეგვიძლია რკალის გადაადგილება. Შემდეგი ინსტრუმენტია წრეწირის რკალი. წრეწირის რკალის ასაგებად საჭიროა მოვნიშნოთ ცენტრი და წრეწირის ორი წერტილი. ცენტრის გადაადგილებით შეგვიძლია წრეწირის ზომები შევცვალოთ, შეგვიძლია წრეწირი გადავაადგილოთ. Ამ შემთხვევაში ცენტრიც დაიწყებს მასთან ერთად მოძრაობას. Მაგრამ თუ ჩვენ ვეცდებით ცენტრის გადაადგილებას, ამ შემთხვევაში შენარჩუნდება თავიდან აღებული ერთ-ერთი წერტილი. Და მასთან ერთად მოძრაობას დაიწყებს წრეწირის რკალი. Ალგებრის ფანჯარაში მოცემულია წერტილების კოორდინატები და წრეწირის რკალის სიგრძე. Შემდეგი ინსტრუმენტია რკალის დამატება წრეწირამდე. საჭიროა მოვნიშნოთ წრეწირის რკალის სამი წერტილი. ჩვენ შეგვიძლია მოვნიშნოთ წრეწირის რკალი და მოვძებნოთ ცენტრი. Როგორც ხედავთ, გამოვაჩინეთ მოცემული რკალის შესაბამის წრეწირის ცენტრი და მისი კოორდინატები. წერტილების გადაადგილებით შეგვიძლია შევცვალოთ წრეწირის რადიუსი და ცენტრის მდებარეობა. რადგან ეს არის რკალის დამატება წრეწირამდე, თუ ერთმანეთს დავამთხვევთ საწყის და ბოლო წერტილებს, რა თქმა უნდა, რკალის დამატება არ ექნება. Შემდეგი ინსტრუმენტია წრის სექტორი.
Sectorii sasagebat saqiroa mounishnot centri da tsretsiris ori tsertili. Shegvizlia gadavaadgilot es tsertilebi. Shegvizlia mtrianat sektori gadavaadgilot. Centri gadavaadgilot. Წრიული სექტორის რადიუსად აღიქმება პირველად აღებულ წერტილებს შორის მანძილი. Შემდეგი ინსტრუმენტი არის სექტორის დამატება წრემდე. Უნდა ავიღოთ სამი წერტილი. Შევადაროთ სექტორის დამატება წრემდე ინსტრუმენტს წრის სექტორს. Დაკვირდით ორივე მათგანს. Ეს არის წრიული სექტორი, ხოლო ეს არის სექტორის დამატება. Როგორც ხედავთ, წრიულ სექტორში მოცემულია ცენტრი და რადიუსი, ხოლო სექტორის დამატებაში მოცემულია სექტორის სამი წერტილი. Წრიულ სექტორზე მდებარე სამი წერტილი. Თქვენ შეგიძლიათ ინსტრუმენტებს შორის ეს განსხვავებები გამოიყენოთ სპეციფიური კონკრეტული მიზნებისთვის. Ამ ვიდეოში ჩვენ განვიხილეთ ძალიან მნიშვნელოვანი ინსტრუმენტები. ესენია წრეწირის აგების ოთხნაირი ინსტრუმენტი, წრეწირის რკალის აგების ინსტრუმენტები და სექტორისა და სექტორის დამატების აგების ინსტრუმენტები. Წარმატებებს გისურვებთ! Instrumentele sunt în filmul scala cu ele, ce-i de gripe, ușii.